Ეხლა წავიდეთ ჯვრის მონასტერში, სადაც არის შოთარუსთაველის ფრესკა. იქ არის ის ლიმნის ხე. Მე გავაჟღერე ეს ღამის პრაიმ ტაიმში და იმ დღიდან მოყოლებული ძალიან ბევრი ადამიანი მწერს. აი მე მინდა რომ პირადად გაჩვენოთ ლიმნის ხე. აი მოუწყვიტე ლიმონი, რომელიც ჩემს მეგობრებს უნდა წაუღო. აქ თუ მოწყვეტავ ლიმონს და ქალი შეჭამს ამ ლიმონს, ის დაურსულდება. ჩემ შემთხვევაში რამდენჯერაც წავიღე ჩემს მეგობრებს გაამართლა და ყოველთვის როცა აქ ვარ ხოლმე, ბევრი ადამიანი მთხოვს და მიმაქვს მათთვის. გავაგრძელოთ ექსკურსია, დაგათვალიერებინებთ კიდევ ბევრ საინტერესო ადგილს. ყოველ მოსვლაზე ვარ პირველად. ესეთი შეგრძნება მაქვს და ვარ ძალიან აშტირებული და ცოტას ნერვიულობ. Тоже рад супро ахлос халфалтан. Это прона ганицано, что мне гадвицти. ძალიან დიდი მადლია, მადლობა უფალს, რომ კიდე მომეც საშუალება, რომ მომელოცა და ამ განცდის ეს სიტყვით გამოხატო, აი აქ ხდება ყველაფერი გულში. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით, კარგად გორო გბრძანდებით. კარგად, დიდი ხანია აქ ცხოვრობ. 16 წელიწადია ქართველოვანი გიდი ვარ. ვემსახურები ჩვენ ქართველ ემიგრანტებს და მართლა დიდებულ ეკლესიას. ჯვრის მონასტერი არის ბიზანტიური მონასტერი. ბიზანტიური პერიოდის დროს კონსტანტინოპოლში კონსტანტინეს დედა, ვინც პირველად ქრისტიანობა მიიღო, მისი დედა ჰელენე მოდის აქ და ამ წმინდა მიწაზე ადგილზე ეძებს იმ ნაფეხურებს, სადაც მაცხოვარი დადიოდა. ეს არის დიდება უფალს, ზუსტად ის ფრესკა შეკეთებული შოთარუსთაველის, რომელიც აქ მე-12 საუკუნეში წამოვიდა ბრძანებით. ორი ისტორიული ამბავი აქვს მოსმენილი, რომ უშვილო ორმა ქალმა ბეჭედი თავისი ნაქორწილების შესწირა და წლის მერე შვილი გეეჩლა. აქ იყო ის წმინდა ხე, რომელიც იმიდან ჯვარი გაამზადეს. და ამიტომ ქვია ამ მონასტერს ჯვრის მონასტერი.